Moge să am iubit mai gobrebă, mai o arnini. Rogor cikna, da, adică ce veni is im video s Jerry, romelic haris ravici titxans nanatri, așa o tkvat, da, romelic titxans pikrovdi, romelic gadaqebat titxans mindota, da, romelic gadaqebatat verapret ver davadgi sashveli. Da, es ase jxers chemi orsuloba. Ai, ai, amaze, vila parakot, stres medat kven. Ese igi, shevetsebi qvelaperi vtkva, araperi gamomrches, ratkma unda ragatsa mains gamomrcheba, magram shevetsebi rom detalurat mogiqvet qvelapers. Moklet, davitsqot ikidan, minda tu ara da gegmavdi tu ara. Pasuhi aris ara. Anu, me tornike da Andria rom gavachine, viqavit zalyan patara. Nu ce mi-a zis Zarian Patara, am stat în titlu să vii avi, tornicheze. Da, me am Zarian Camicir, da, mașin, uzom od Camicir, da, psihologii urat, fizic urat, am ola nairat, mere Andrei i-o mi ole buli, da, așa să pamit, ori bausu, kide magdros, kide ufo gamicir, da, da, an araperi, arceti aspecti, ar mic obda să tkvat hels mașin, da, e si ca ce mtuis, zalian stuli, o să șen tuiton har, ger kide bausui, an zalian beuri am bobstro, ai rot bausro gacen, ugo de da har, ugo mzat har, ra asa kisa zarun da ikos, mara, iko magra megar da igero, tengarit uile, an tu mzat arha, tu patara har, asa kitho, patara har da mor. Anu, holod is pakti ro, im shobiare da bavshi gachine, deda da ar khtis, anu deda ki khtis, magram verasuleb im qvelapers rats saqiroa, imtoro shen tviton ar gakis qvelaperi rats saqiro. Magram es kide tsalke videos tema, kho. Da mashin rotsa me es ori bavshi gavachine, gadavtsqite ro meti shvili agar meqoleboda. Ეს იყო ჩემი გადაწყვეტილება, რომელიც აი 10 წელი მომყვებოდა თან. იმიტომ რომ ბევრ ფაქტორის გამო, ჯერათ იმიტომ რომ როცა ახალგაზრდა ხდები მშობელი, ისეთი მომენტია რომ ძალიან ბევრი რამე ასე ვთქვათ, გვერდზე რჩება და ანუ მე ვფიქრობდი, რომ ახლა ამათ გავზრდი და ესენი რომ გაიზრდებიან ძალიან ბევრ რაღაცას, მე ავინაზღაურებ და თუ მე ისე მეყოლება პატარა, ხო, ყველაფერი ისე თავიდან დაიწყება და ეს არასდროს არ მოხდება. შესაბამისად, არა, ამათ გავზრდი და მორჩა, ვсё, ვсё. Არა და ბავშვობაში ძალიან მინდოდა რომ ყოლოდა 4 შვილი, ანუ ჩემ ბავშვ ყოველთვის ვამბობდი, ჩემ ბავშვობის ერთ-ერთი შეიძლება ითქვას ოცნება იყო 4 შვილი. Და იქიდან გამომდინარე რომ მე მარტო ვიყავი, ანუ ყავდა არავინ, და ვფიქრობდი რომ ანუ ყველს დიდი სიმდიდრე არის, არა ბევრი სათამაშო, არა კარგი ბევრი საჭმელი, ტკბილეული და ასე შემდეგ, არამედ ისო ყოლოდა ჩემი და-ძმა. Მაგრამ მე რომ გავიზარდე გავაჩინე შვილები, აი ესეთი გადაწყვეტილება მქონდა, ნუ შანსი არა, არ გავაჩენ პლუს. Plus amas, tornikeze movimate 27 kilo. Წარმოიდგინეთ თქვენ 19 წლის გოგოსთვის მომატებული 27 კილო რა არის და დავიკელი 7 თვეში, 8 თვეში, 8 თვეში დავიკელი და ტრახტა ანდრიაზე დაბორცულთი და ანდრიაზე მომატე 21 კილო. Ანუ ეს ყველაფერი ასოცირდებოდა ჩემთან ორსულობასთან. პლუს ამას გამიჩნდა სტრიები მუცელზე, ანუ მაშინ არანაირი ინფორმაცია საერთოდ სტრიების შესახებ არ მქონდა. დედა როგორც იცით არ მყავს, დედა ჩემს შვილი არ ყოლია, ანუ მე გამზარდა და შესაბამისად ამ მხრივ გამოცდილება არ ქონია, ხოლო ბებია ჩემს ერთი სტრიაც კი არ ქონდა სხეულზე. შესაბამისად, ანუ არავის არ უთქვა ჩემთვის საერთოდ არაფერი სტრიებზე. Mere forum giro iko ikshevdiodi
და იქ ეწერა ხოლმე როს ტრიები არის, ან როცა კანი იწელება, სკდება, ვერ უძლებს დატვირთვას და ანუ ეს არ გადის არასდროს, რჩება შრამებად და ეწერა რომ ეს არის გენეტიკური, ანუ თუ დასამართია დაგემართება და თუ დასამართია არ დაგემართება და ის ფაქტი რომ რაღაცას წაისვავს საერთოდ არანაირი მნიშვნელობა მაგას არ აქვს. ანუ დავიჯერე მე და მთელი ორსულობა არაფერი არ წამისვია მუცელზე, არ დამიტენიანებია კანი და თორნიკეზე მიხარო და ძალიან, ანუ პირველ შუზე რომ არაფერი არ გამიჩნდა და ბოლო ორ კვირაში მუცლის ქვედა ნაწილი დამესერ არასდროს კვირა და ჯერ იწება ეს საშინელი ქავილით და მერე არის აი როგორც მოიასამნისტრო მოწითალო აი ესეთი საშინელი შრამებივით ჩნდება, რომელიც მერე დროთა განმავლობაში თეთრდება, მაგრამ არ ქრება. როცა მუცელი გაწერია, კიდე არაუშავს, მაგრამ რო შემცირდება, მერე ვაფშე საერთოდ კატასტროფად იქცევა და ანუ აი დაბერებულ კანს გავს, მოშვებულ დაბერებულ კანს და ეს იყო ჩემთვის უდიდესი ტრავმა, ასე ვთქვათ. მერე პლუს მეორე ორსულობაზე დამემატა კიდე ესენი და აი ასე მქონდა, არა და ყოველთვის ძალიან მომწონდა ჩემი მუცელი, ძალიან მომწონდა, იმიტომ რომ არც არ მქონდა მუცელი, მქონდა წვრილი წელი, ისეთი აგებულება მაქვს და რომ ვეღარ ვიცნევდი ღია კუპალნიკს და ვერ ვიცნევდი, იმიტომ რომ არ შემეძლო უბრალოდ ამის მიღება. ავდექი, წავედი და გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა აბდომინოპლასტიკა, ანუ რომ ეს ზედმეტი კანი მოეჭრათ, რაც შეიძლებოდა და ეს გავაკეთე, გავაკეთე საოცარი სისულელე, რომელსაც აი ძალიან ნანობ, იმიტომ რომ მაქვს უდიდესი შრამი, იმიტომ რომ გადავიტანე 5 საათიანი ნარკოზი და იმიტომ რომ არ ღირდა, სტრიები მაინც დარჩა, დაახლოებით 2 წელი მგრძნობელობა მუცელზე საერთოდ არ მქონდა იგეგონება ხელს, რომ იდედი გეგონება შენი არ არის, ანუ იმდენად იყო გადაჭრილი და მერე გადაკერილი ეს ნერვული და ბოლოებები და მოკლედ იყო საშინელება და ეს რა თქმა უნდა მოდიოდა იმ მიუღებლობიდან, რომ არ შემეძლო მიმეღო ეს ყველაფერი. და აბდომინოპლასტიკა რომ გავიკეთე, ანუ ზედმეტი კანი მოეჭრა და ნუ იქ უკვე გადაწყვეტილება მიღებული იყო, მაგრამ მეტი შვილი აღარ მეყოლებოდა, იმიტომ რომ კიდე რომ გაიწელება მუცელი მერე, როცა ეს ოპერაცია გაკეთებული ხო ვაფშე კატასტროფა იქნება. და აი ასე. ხო და მაგრამ ჩემი ყველა გეგმა დაანგრია აი ამ პატარა გოგონა. ახლა მოგიყვებით როდის გავიგე და გავიგე 10 სექტემბერს. ეს იყო ჩემი დაბადების დღის წინა დღეს. ანუ მე 11 სექტემბერს მაქვს დაბადების დღე. აბდომინოპლასტიკაზე და სტრიებზე თუ დაგაინტერესებთ, ცალკე ვიდეოს ჩავწერ, იმიტომ რომ ცალკე დიდი თემა. ხო. აქ უბრალოდ იმისთვის ვახსენე, რომ გამომეთქვა ის თუ რამდენად მკვეთრად მქონდა გადაწყვეტილიო, შვილი არ მეყოლება და მთელი 10 წლის განმავლობაში თავს ვიცავდი, რა თქმა უნდა. ხო, და ესე იგი 10 სექტემბერი იყო. საღამო ხანი იყო, მაღაზიაში მივდიოდი, იმიტომ რომ მეორე დღეს ჩემი დაბადების დღისთვის რაღაცები უნდა მეყიდა, გამეკეთებინა და მქონდა რაღაცნაირი მსუბუქი გულისრევის შეგრძნება. და მე ვარ ადამიანი, საღამოს გამიჩნდა, მთელი დღე არაფერი არ ყოფილა, საღამოს გამიჩნდა და ანუ მე ვარ ადამიანი, რომელსაც არასდროს ტყუილ უბრალოდ ეგ შეგრძნება არ უჩნდება. მე არ ხდები ცუდად არც ტრანსპორტში, არც კარუსელებზე, არსად მოკლედ არასდროს ცუდად არ ხდები და გულისრევის შეგრძნება არ მიჩნდება ტყუილად. ან მოვიწამლე, ან რაღაცა, ან ორსულად, ან რაღაცა მიზეზი ყოველთვის აქვს ამას. და არ ვიცი რატომ, მაგრამ მაშინვე მქონდა შეგრძნება, რომ ალბათ ორსულად ვარ, ან ორსულად ხომ არ ვარ. და მაღაზიიდან ამას ვფიქრობ, მაღაზიიდან გამოვდივარ და მაღაზიის კარში მხვდება გოგო, რომელიც არის დაახლოებით 6 თვის ორსული და მე ძალიან ჯერა სამყაროს ნიშნების
და რომ დავინახე ეს ორსული გოგო, ვიფიქრე, ვсё, 100-იანი ორსულად ვარ. და მე გამოვედი. გამოვედი ამ მაღაზიიდან და ესე იგი მაღაზიის წინ დგას ხე, ფიჭვის თუ ნაძვის, მოკლედ დიდი ხე. და არც ხარი ყოფილა, არც არაფერი, ანუ უნდა გამოვიარო ორ ხეს შორის, ერთი არის ეს ნაძვი და ყოველთვის მაგზით მოვდივარ ამ მაღაზიიდან. ჩამოვედი კიბეზე, მოვდივარ და უცებ რაღაცა მამაწევინა თავი, არ ვიცი რა იყო ეს. აი მართლა არ ვიცი რა მომენტი იყო და აფწია თავი და ხედავ რომ მოდის ტოტი. ანუ დიდი ხის, დიდი ტოტი, ისეთი პატარა კი არა, ანუ აი ჩემ ხელზე მსხვილი ტოტი მოდის და ანუ გავიწიე, ანუ გავიქეცი უბრალოდ 1-2 მეტრი და სადაც მე ვიდი კი ის დაეთხლიშა ეს ტოტი და ესე დაიმტრა და ანუ დაიმტრა ისაც გარშემო ქონდა და ეს კიდე რამდენჯერმე გაატყდა თვითონ აი სქელი რაც იყო. ანუ ეგრო ადამიანს დაცემოდა ალბათ მოკლავდა. ხო და ვიფიქრე რომ ესეთი რაღაც არასდროს არ მომსვლია. გადავრჩი, მქონდა საოცარი სიხარულის განცდა იმ მომენტში და თან გაოცება, სიხარული გაკვირვება, აი რაღაც კოქტეილი მქონდა ასე ვთქვათ ერთად და გამიჩნდა იცით როგორ შეგრძნება, მოვდიოდი სახლში და ვფიქრობდი რომ მე არ მინდოდა ორსულობა, მაგრამ თითქმის დარწმუნებული ვიყავი რომ ვიყავი ორსულად და დარწმუნებული ვიყავი რომ აი ეს რომ კინაღამ დამეცა თავში და რომ არ დამეცა იყო გაფრთხილება იმისი რომ რაღაც სისულელე არ გამეკეთებინა. შევიარე გზად აფთიაქში, ვიყიდე ტესტი, მოვედი და ამ ტესტმა აჩვენა ერთი მკაფიო წითელი ხაზი და მეორე აი ძალიან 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 ისეთი უფერო რო ისეთი ოდნავ შეფერილი ასე ვთქვათ რომ აი ადამიანი ფიქრობდა რომ ეს აი ტესტის შეცდომა, მაგრამ ორი ტესტი ვიყიდე და ორივე მასე აჩვენა და მაგ დროს ორი თუ სამი დღის გადაცდენა მქონდა. საერთოდ ყურადღებას არ ვაქცევ ხოლმე გადაცდენას, იმიტომ რომ 2-დან სადღაც 5 დღემდე ჩემთვის გადაცდა ნორმალური. ხო და ანუ всё, ანუ აი ეს არის 100%-ი, მაგრამ მე უკვე ვიცოდი რომ გავები, ასე ვთქვათ. და ეს არ იყო სიხარული, ეს იყო შოკი. ანუ მე ვფიქრობდი ღმერთო ჩემო, მე მოვიმატებ წონაში. რა ეშველება ჩემს მუცელს? მე ხო გადაწყვეტილი მაქრო შვილი აღარ უნდა გავაჩინო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გეგმა მაქვს, რომელიც უნდა განვახორციელო და რომელშიც ბავშვი არ შედის. ღმერთო ჩემო, რა ვქნა? ვფიქრობდი გამოსავალზე, რომელიც არის ყველაზე საშინელი, მაგრამ ვიცოდი, რომ ამის გამკეთებელი არ ვიყავი. ანუ ძალიან მინდოდა ორსულად არ ყოფილიყავი, მაგრამ აი რომ წავსულიყავი და რამე ამისთვის გამეკეთებინა, ეგ ვიცოდი, რომ არ შემეძლო. მოკლედ რაღაც პერიოდი მქონდა სერიოზული დეპრესია ამასთან დაკავშირებით და ასევე მქონდა ის გადამოწმების მომენტი, რომ რა თქმა უნდა არ მომივიდა, პლუს ვიყიდე ტესტი, გადავამოწმე რამდენჯერმე და ეს ღია ფერის ხაზი ყოველ დღესთან ერთად უფრო და უფრო მუქი ხდებოდა. ხო და აი ასე გავიგე რომ ვიყავი ორსულად. ახლა შემდეგი კითხვა რა იქნება? ალბათ ის უნდოდა თუ არა ბავშვი მამას. მე ვიცოდი, მე არასდროს არ ვიქნებოდი ადამიანთან, რომელიც ან გაიქცეოდა ჩემგან იმის გამო, რომ ჩვენ ბავშვი გვეყოლება, ან მეტყოდა, რომ ახლა აბორტი უნდა გაიკეთო, ან ასეთი რაღაცა. მე ასეთ ადამიანთან არასდროს არ ვიქნებოდი. ანუ მე არ მქონია შიშის შეგრძნება, არ მქონია
ჰქონია არანაირი ამასთან დაკავშირებით ეჭვი და ასე ვთქვათ რამე ამასთან დაკავშირებით უარყოფითი არ მქონია. მეორე დღეს იყო ჩემი დაბადების დღე, 10-ში არაფერი არ ვუთხარი ჩემ დაბადების დღეზე, იყო ძალიან მხიარულად კარგ განწყობაზე, ვიყიდეთ ბეილისი დალია და უკვე აი ყველაფერი მორჩა და იშალა და ღამე იყო. მაშინ ვუთხარი რომ მეთქი რაღაცა უნდა გითხრა მეთქი და სხვათა შორის არც მითქვამ სექსიტყვები ჩემი სახის გამო მეტყოლებიან თუ რა არ ვიცის აი და თვითონ მკითხა ორსულად ხარო? ანუ აი ეს მოხდა ეს ამბავი და ანუ თუ მე დავუშვებდი რაიმე სხვა გზას ის არ დავუშვებდა საერთოდ არანაირ სხვა გზას გარდა იმისა რომ ბავშვი უნდა ყოლოდა. ხო, ასე ახლა გადავდივარ შემდეგ კითხვაზე და ეს შემდეგი კითხვა არის პირველი ტრიმესტრი. პირველი ტრიმესტრი როგორი მქონდა და ანუ კომენტარებში მეკითხებოდნენ მეორეოდა თუ არა გული და ასე შემდეგ. არც ერთ ჩემ სამორსულობაზე გული არ ამრევი, ანუ ღებინება არ მქონია. თუმცა მქონდა ყველაზე შეგრძნება. პირველ ორზე უფრო ძლიერი მქონდა. აქ რო ვთქვა, დიდად არა, აი სადღაც მეათე კვირიდან მე-12 კვირამდე ორი, შეიძლება დაჟე სამი კვირა მქონდა შეგრძნება, მაგრამ მეტი არაფერი. ვიყავი კარგად, არ მქონდა არც ძილიანობა, პირველ ორზე სულ მეძინებოდა. ახლა არ მქონდა არც ძილიანობა, აბსოლუტურად არც სისუსტე, არც სისხლდენ არაფერი. ვიყავი აბსოლუტურად ისე, რომ ზოგჯერ ეჭვი მეპარებოდა, ნამდვილად ორსულად ვარ თუ არა თქო. და დავფრინავდი, შეიძლება ითქვას, სამსახურშიც დავდიოდი, ყველაფერს ვაკეთებდი, სახლში საჭმელებს, აი ყველაფერს, ემოციურად, ფიზიკურად, ყველანაირად ვიყავი კარგად და სადღაც 12 კვირა რომ მომიახლოვდა, მხოლოდ მერე გადავწყვიტე, რომ მივსულიყავი კონსულტაციაზე. ანუ აქ კლინიკაში, ანუ ყველა ორსულ ქალს ხო ეკუთვნის სამედიცინო დაზღვევა და 8 ვიზიტი, ადრე იყო 4 ვიზიტი, ახლა არის 8 ვიზიტი. ანუ ეს არის უფასო ვიზიტები ექიმთან, უფასო ანალიზებთან და ეხოებთან ერთად. ხო. და ესე იგი 12 კვირამდე უნდა დადგე აღრიცხვაზე და იქიდან გამომდინარე, რომ მინდოდა ახლო მევლო, აქ ყველაზე ახლოს რომელიც არის ევექსის კლინიკა, იქ მივედი და იქ დავდექი აღეცხაზე უკაცრავად. ხო, მოვედი. ხო, მოკლედ ახლა რაც შეეხება ამ ყველაფერს, ეს არის უფასო ვიზიტები და ბოლოს არის ასე ვთქვათ ვაუჩერი 500 ლარიანი ფიზიოლოგიური მშობიარობის. და აუცილებელია 12 კვირამდე დადგე აღრიცხვა. 12 კვირამდე არ მივედი. ამიტომ მე ვიცოდი დაახლოებით 4 კვირიდან ორსულად ვარ. არ მივედი 12 კვირამდე და არ დამილევია არაფერი. ხო, ვიცოდი რომ და დამელია ფოლის მიღება, მაგრამ არ დამილევია, იმიტომ რომ არ მიყვარს წამლები და წამლებისადმი მაქვს ჩემი გამორჩეული განსაკუთრებული დამოკიდებულება, რომელზეც ასევე სხვა ვიდეოში ვისაუბროთ. და მივედი 11 კვირასა და რა ვიცი 4-5 დღე იყო უკვე მაგ დროს, დავდექი აღრიცხვაზე და ну акედან დაიწყო ჩემი არც ისე ხანგრძლივი ურთიერთობა. ესე იგი ექიმი როგორც ექიმი არ არის ცუდი ექიმი, მაგრამ თვითონ ეს სახელმწიფო პროგრამა, უფასო პროგრამა და ესეთი კლინიკები არის, რა ვიცი, უპასუხისმგებლობის ბუდე. ყოველთვის ცდილობს ექიმი დაგინიშნოს მეტი წამალი, ვიდრე გჭირდება, იმიტომ რომ ფარმაცევტულ კომპანიასთან თანამშრომლობს. ყოველთვის ცდილობს დაგინიშნოს დამატებითი ეხო იმისთვის, რომ დამატებითი 50 ლარი გადაიხადო. და დამატებითი ვიზიტები. გარდა იმისა, რაც უფასოდ გეკუთვნის. მე ესე იგი არ სვავდი
წამლებს, როგორც უკვე ვთქვი, დამატებით ეხოებსაც არ ვიკეთებდი, გავიკეთებ მარტო ერთხელ, ისიც მეორე ტრიმესტრში და გეტყვით რატო. იმიტომ რომ საჭიროების გამო და ანუ ვცდილობდი მაქსიმალურად, რომ ეს ზედმეტი რაღაცები თავიდან ამეცილებინა. მოკლედ, მშვიდობიანი მორჩი პირველი ეტაპი, დამიმტკიცდა, მომივიდა SMS-ი, რომ მე მაფინანსებს სახელმწიფო და 500 ლარიანი იქნება ვაუჩერი თუ ფიზიოლოგიურად გავაჩენ და თუ საკეისროზე 800 ლარი, მაგრამ მე ფიზიოლოგიურად გავაჩენ, ну, ასე ვფიქრობ, ასე მინდა, იმედი არ იქნება საკეისროს ჩვენება, იმიტომ რომ მე არც ერთ ორწლობაზე ძალიან არ მინდოდა საკეისრო, ორივე ბავშვი მყავს ფიზიოლოგი რა გაჩერდი და ასე ვაპირებ ახლაც. ხო, მეორე ტრიმესტრში მქონდა მცირედი სისხლდენა და მქონდა ტკივილი ერთ ადგილას, ერთ კონკრეტულ ადგილას, სადაც მქონდა რაღაც სისხლჩაქცვა, ეს იმიტომ რომ, აი როგორც გითხარით, გადარბენაზე ვიყავი, არ გავჩერებულა სათანადოდ, არ ანუ არ გძნობდი თავს, არც მძიმეთ, არც დაღლილად, არაფრად და შესაბამისად, ანუ აი შეგრძნება რომ ვაიმე ორსულად ვარ და კიბეზე არ ჩამოვალ, ესეთი შეგრძნება საერთოდ არ მომა, მithumetes ახლა 20 კვირამდე, როცა მუცელი ხელს არ გიშლის, ვაფშე მოკლედ დავფრინავდი, მივედი ერთ გოგოსთან საქმეზე და 4 კიბე არ ჩამოიარა, ქმარი ჩამოატარა, ჩემ ხელა ორსული იქნებოდა დაღობი, იმიტომ ხოიცი ორსულად ვარ და თან ესე უჯიკა ხოდა. მე ეგეთი რაღაცები არ მახასიათებს, როცა საჭიროება არ არის, ანუ ხა ეხლა უკვე ხო, მაგრამ მაშინ არა. და ანუ სადღაც 18 კვირაზე მქონდა მცირედი, აი როგორც გითხარით, სისხლდენა და ტკივილი. ამან ძალიან შემაშინა, მივედი, ეს იყო არაგეგმიური ვიზიტი, არაგეგმიური ეხოთი, დამინიშნა წამლები, მაშინ დავლიე ყველაფერი, რაც დამინიშნა. მქონდა სადღაც ერთ კვირიანი წოლითი რეჟიმი, 10 დღე დაჟე ვიწექი. და ანუ ნუ რომ ნახე ყველაფერი კარგად იყო, ყველაფერმა გამიარა, გადაიარა, გაიარა ტკივილმა, გაიარა სისხლდენამ, მერე უკვე დავიწყე ჩემი ორგანიზმის სმენა, როცა ძალიან ვიღლებოდი, ვისვენებდი, ვცდილობდი ძალიან არ გადავწირთულიყავი და ასე შემდეგ. და ამის მერე არანაირი პრობლემა, არანაირი გართულება, თუ არაფერი არ ყოფილა, ანუ ყველაფერმა გადაიარა ძალიან ისე წყნარად, მშვიდად და ასე შემდეგ. ეხლა უკვე მაქვს მესამე ტრიმესტრი, დღეს შემისრულდა 37 კვირა, ესე იგი თორნიკე 35 კვირაზე გავაჩინე, ანდრია გავაჩინე 37 კვირაზე და ორ დღეზე, როგორც მახსოვს, და ეხლა არანაირი შეგრძნება, რომ ეხლა დღეს და ხვალ ბავშვი გაჩნდება, არ მაქვს. დღეს მაქვს ვიზიტი პატა მახარაზულთან და ძალიან მიხარია, აი ამ ვიდეოს ჩავიწერ და მივდივარ, ანუ ძალიან მექნება გული მშვიდად, როცა მას უკვე ვეტყვი, რომ მინდა რომ ის იყოს ჩემი მეან გინეკოლოგი, აი ამ ძალიან მნიშვნელოვან მომენტში ის იყოს ჩემი თანმხლები, იმედი და ექიმი, ასე ვთქვათ, იმიტომ არის სასწაულად კარგი პიროვნება და ძალიან კარგი ექიმი ანდრიაზე მახსოვს და ეს არის რაღაცა, რაც ქალს არასდროს არ დაუწია რა მუსიკა ისმის. ხო, და მოკლედ ეხლა მივდივარ ვიზიტზე პატას, რაც ძალიან მახარებს, ანუ 37 კვირა არის უკვე მესამე ტრიმესტრი, ალბათ ყველა მიცის, ვინც არ იცის, სულ არის ორსულობის 40 კვირა. ხო, და აი ასე, ბევრი ვიზიტი, ანუ იქ საკონსულტაციოში ერთი ვიზიტი სრულიად ჩამივარდა ბოლო, იმიტომ რომ აი ეს каранტინი იყო, გადაადგილება არ შეიძლებოდა და გარდა ამისა ფიქრობ, რომ კლინიკებში ყოველთვის არის ყველაზე დიდი შანსი, რომ რამე აიკიდო, ამიტომ არ წავედი, მე კეთუნოდა შარდის ანალიზი და ისა ეხო არ წავედი ბოლო ვიზიტზე თან, ეხა ბოლო ვიზიტი მეკუთვნოდა ცოტა ხნის წინ და დღეს რომ მივალ პატასთან, სავარაუდოდ იქ ეხოც გადამიღებენ და რაც საჭიროა ყველაფერს მოკლედ. ხო, ეს ბოლო ვიზიტი გამოვტოვეთ. წამლები საერთოდ არაფერი არ დამილებია, დავლია 1 კურსი პრენეტალი ვიტამინი
ანუ ერთი თვის განმავლობაში თავიდან ცვიო, აი თავიდან სადღაც მეორე ტრიმესტრში მცვიოდა ძალიან თმა და მაგ დროს დავლიე ზუსტად და გამიარა, ანუ ხა აღარ მცვია ისე თმა. ისე კი არა, საერთოდ აღარ მცვია, ანუ რადონეზეც მქონდა იქამდე, ისე მაგ ეხლაც. აა ხო, всё, ანუ წამალი არაფერი დამილევია, დამატებითი ანალიზი არაფერი გამიკეთებია, даже სისხლში გლუკოზის განსაზღვრა რო იყო, არ ქონდათ გლუკოზის ტესტი და როცა მოიტანეს უკვე каранტინი იყო და მე ეგეც არ გამიკეთებია. მოკლედ აი ასე. რაც შეეხება კვებას, ჭამდი აბსოლუტურად ყველაფერს, რაც მინდოდა. აა ინტუიციურ კვებაზე ვიყავი, ყოფილა რომ ღამის დილის 6:00-ზე გამიღვიძეთ, აი როგორ მშიო და იცით რა, აი პროსტა ვერ იტყვი, ვერ გადმოსცემ სიტყვები და მინდოდა ის კონკრეტული რაღაცა მივიჯდეთ, აი იმ კონკრეტულ რაღაცას ვჭამდი. აა სხვა შეიძლება ვიდეოც კი მაქვს ერთ-ერთი ლაფშას რო ვჭამ ერთჯერაც, აი ის მინდოდა რომ მეტი არ შეიძლება. ხო, აი ეგ განსაკუთრებული რამე, აი სურვილი ან თარცის ჭამა ან ღამის 3:00-ზე ის უნდათ მარწყვი და ეგეთები არ მქონია, მაგრამ მქონდა აი განსაკუთრებული სურვილები, ანუ განსაკუთრებული კი არა, სურვილები აი იმ საჭმლისა, რაც ისედაც მიყვარს, ასე ისედაც ჭამ, ანუ რაღაც განსხვავებული არ მდომებია, მაგრამ აი რაღაც კონკრეტული მდომებია, ხო. წონაში მე ვთქვი, ბევრი არ მოვიმატე. ეხა ჯერ არავწონი ვარ, кай ხანია. ბოლოს რა ვიწონე, 64 კილო ვიყავი, ორსულობის დასაწყისში ვიყავი 57 კილო. მე დავიკელი პირველ ტრიმესტრში 55-მდე და მე ვიყავი ბოლოს როცა ავიწონე 64 კილო. აღარავწონი ვარ, ეხა кай ხანია, 1-2-3 ორთვე ნახევარი იქნება სამთვემდე. ვაპირებ აი რომ სამშობიაროში წასვლის წინ აი ტკივილები რომ დამეწება, მაშინ ავიწონო რომ ნახო რამდენი კილოა და რამდენი მოვიმატე. მაღელვებს თუ არა წონა, არ მაღელვებს, იმიტომ რომ ხედავ რომ ზედმეტი არ მომიმატია. ვიცი რომ ქალმა ორსულობის დროს ნორმის ფარგლებში წონა უნდა მოიმატოს და როგორც უკვე ვთქვი, ანუ აი ზედმეტი უაზრო ჭამები ეგ არ მქონია და რაც მოვიმატე და ბავშვთან ყოფნის პირველი წელი არის მეძუძური დედისთვის და მეორე როცა ბავშვი უკვე აქტიური ხდება ფიზიკურად, ისეთი რომ ანუ აუცილებლად იკლებ თურმე ემოციური კვება არ გახასიათებს და შესაბამისად არ მაღელვებს ეგ საკითხი, ანუ რაღაც დონეზე მაფიქრებს, მაგრამ ვიცი რომ ძალიან მარტივად შემიძლია ვენდო ჩემს ორგანიზმს და ჩემი ორგანიზმი აი ამ საკითხს თავისით მოაკვარებს. აი ასე. განსხვავება ჩემს წინა ორსულობებთან შედარებით ის იყო, რომ მაშინ პატარა ვიყავი და ჩემი ორგანიზმი არ ვიცი მზად არისო თუ არ ვიცი რა იყო, რატო იყო ასე. ორივეჯერზე სულ მთელი ცხრათვე მქონდა სისხლდენა, მქონდა წოვითი რეჟიმი, ვიყავი ცუდად, ეხლა ასეთი რამე არ ყოფილა და ორივე ბავში ნაადრევად გავაჩინე. ეხლა არ ვიცი როგორ იქნება, ნახოთ. ხო, კიდე რა ვიცი, აი რა კითხვა შეიძლება იყოს ჩემს ორსულობასთან დაკავშირებით. გოგოა თუ ბიჭი უკვე იცით რომ გოგოა, თავიდანვე ვიცოდი რომ გოგო იყო, არ ვიცი შეგრძნება მქონდა ეხოზე იმ გოგოს ვუთხარ, როცა ვუთხარი 12 კვირის რო იყო, მე მგონი გოგოა, მაგრამ თანამდებობით ვერ გეტყვიო, მე 18 კვირაზე რომ მივედი კიო გოგოა, მე მოკლედ რამდენი ეხოც მაგ გადაღებული, ყველაზე მითხრეს რომ გოგოა და ძალიან მიხარია. მოფიქრებული მაგ თუ არა სახელი, რა თქმა უნდა მოფიქრებული მაგ ჩემს ორივე, სამივე უკვე შვილზე წინასწარ ვიცოდი სახელი, ანუ მოფიქრებული მქონდა რას დავარქმევდი და ახლაც ასე რა თქმა უნდა. ხო. მშობიარობას ვაპირებ აუცილებლად ფიზიოლოგიურად, თუ რამე ჩემგან დამოუკიდებელი მიზეზი გამო არ დამჭირდა საკეისო და იმედი მაქვს არ დამჭირდება, იმიტომ რომ ძალიან არ მინდა და ვერ ვიტყდა, არ შემიძლია საერთოდ, მაგის წარმოგენაც კი. და არც მინდა. და ასევე ფიქრობ გავტკივარება გავიკეთო თუ არა. თორნიკეზე არ გავიკეთე, იმიტომ რომ მინდოდა რომ გამომეცადა, ცოდნო და აუცილებლად, რადგან ქალი ვარ, როგორია მშობიარობის ტკივილი. და ჩემი პირადად, ანუ ყველა სხვადასხვანაირი დონის ტკივილი აქვს, მაგრამ ჩემი პირადად ისეთი იყო, რომ
აი არ ვიცი, ოღონდ დამთავრებულიყო და ყველაფერზე თანახმა ვიყავი და ანუ ეგეთი თქვი უცხოებაში არ განმიცდია, ეგრე აი არაფერი ჩემთვის ესეთი საშიში და მტკივნეულა იმ ძიმე არ ყოფილა და არ არის, როგორც აი ის მომენტი, ის წუთები, როცა აი ესე ძალიან მტკიოდა, აი ბოლო 2 საათი, 10 საათი ვაჩენდი ბოლო 2 საათი. ანდრეაზე გაუთქიარება გავაჩინე, ბავშვი გავაჩინეს ვაფშე, გავიკეთე. გაუთქიარება გავიკეთე და ბავშვი გავაჩინე 2 საათში, ეს იმიტომ რომ უკვე მეორე მშობიარობა იყო და ნუ გაუთქიარების გამო ფაქტიურად ტკივილი არ მიგრძნია, მაგრამ ეხლა არ ვიცი გავიკეთებ თუ არა გაუთქიარებას, ჯერ ერთი იმიტომ რომ მესამეა და ამბობენ რომ მესამე მარტივია და დროშიც ნაკლებია. ნუ რისკი რა თქმა უნდა დაბალი, მაგრამ მაინც არის. გარდა ამისა მე ნარკოზი მაქვს უკვე, როგორც გითხარით, 5 საათიანი გაკეთებული და არ ვიცი რამდენი მიზანი შეწონილია რომ კიდე გავიკეთო, დღეს მინდა ეს ვკითხო ექიმს და კიდევ ვუსმინე რა გადაცემ, ანუ სამედიცინო გადაცემებში, რომ როცა იწყება მშობიარობა და ტკივა ქალს, ან დროს ტკივა ბავშვსაც და ანუ ქალის ორგანიზმი ცდილობს გამოიმუშაოს ჰორმონები, გამაყუჩებელი, რომელიც ეხმარება ქალსაც და ეხმარება ბავშვსაც. მაგრამ როცა ქალს არ ტკივა, ანუ გაუტკივარებას უკეთებს, ორგანიზმი ამ ჰორმონებს არ გამოიმუშავებს და ტკივა მარტო ბავშვს. და გარდა ამისა, ეს მშობიარობის შემდგომაც აისახება, ანუ ეს ჰორმონები არ გამომუშავდება, შესაბამისად მშობიარობის შემდგომი დეპრესია არის უფრო ძლიერი. არ ვიცი ეს რამდენად მართალია, არ ვიცი ამას სამედიცინო საფუძველი აქვს თუ არა, ამ საკითხს ესეც მინდა რომ დღეს გავარკვიო პარტასთან. ხო, მინდა ამაზე დავალაპარაკო. აი, ესეთი. ხო, ბოლო ის როგორ მიიღეს ბავშვებმა? ბავშვებმა მიიღეს ფანტასტიკურად. ძალიან უნდოდათ, მიჩუმეტეს და ძალიან ელოდებიან და ძალიან ისეთია. აქვთ ძალიან წმინდა და ბავშვური დამოკიდებულება ამის მიმართ. და ძალიან მახარებს და შეუძლებელი არ მახარებდეს. ხო, და კიდევ დამატებით ვიტყვი იმას, რომ მე თვითონ აი ამ გაცნობიერებულ ასაკში ამან მომიტანა ძალიან დიდი ბედნიერების განცდა, სიმშვიდის განცდა, ჰარმონიის, საკუთარ თავთან დაახლოების, საკუთარი თავის მენის და აი სითქოს და უმიზეზო ბედნიერების, ანუ ბედნიერების პოვნის, რომელიც შენშია და ანუ ვიტყოდი, რომ ძალიან კარგად დაისახა. ეხლა ბოლო კვირებში რა თქმა უნდა მიჭირს, მიჭირს სკამიდან ადგომა, მიჭირს ფეხსაცმლის ჩაცმა, საშინლად მიჭირს ზოგჯერ საწოლში გადაბრუნება, მაქვს იჟოგა, ანუ ხო, არ ვიყიდე ის კამარი საურსულო, იმიტომ რომ კამარი კი არა, რა ქვია, ბანდაჟი თუ რა ქვია. ანუ არ ვიყიდე, იმიტომ რომ მქონდა თორნიკეზე და ანდრიაზე, ისევ ტკიოდა წელი, გამიჩნდა სტრიები, ანუ არანაირი ფუნქცია მას ჩემი აზრით არ ჰქონია და ამ ჯერზე აღარ ვიყიდე. საურსულო შარვალი ვიყიდე ერთი, რომელიც თავიდან ბოლომდე მიმყვა, შეიძლება ითქვა და დანარჩენ ჩვეულებრივი ტანსაცმელი ასე მქონდა, რომ თქვა რაღაც განსაკუთრებული გარდერობი შევარჩია, შევადგინე ამისთვის, არა, ნამდვილად არ ყოფილა ასე. ბავშვისთვის ნივთების ყიდვას ფიქრობდი, რომ მოვასწრებდი და ესე იგი არ ვიყიდე ზამთარში, იქიდან გამომდინარე, რომ იყო სუზამთრის ტანსაცმელი და მე მაისში ველოდები ბავშვს და ესე იგი გაზაფხულდა და ყველაფერი ჩაკეტილია, არაფერი არ იყო და მადლობა ძალიან ღმერთ სამყაროს და იმ ჩემს უსაყვარლეს გოგოებს, რომლებიც მიწილადებენ, მიყოფენ თავისი შვილების ტანსაცმელს. ეს ჩემთვის არის ძალიან დიდი რაღაცა. ხო. და აი ასე, არ ვიცი, კიდევ შეიძლება რაღაცა გამომსჯა და მე გამახსენდეს, მაგრამ მე მგონი ძირითადი რაღაცები უკვე გითხარით ჩემს ორსულობასთან დაკავშირებით. არ ვიცი კიდევ რა შეიძლება. ხო, აი ეს. ეხლა რომელი საათია? იკა. ცხრა და რა კლიატი? რა მის
6 წუთი აგლი პირველი. ხო, ესე იგი 6 წუთში უნდა ავგეთ და წავიდეთ, იმიტომ რომ ორზე მაქვს ვიზიტი პატასთან. ჩავედე სხვათაშორის ონლაინ, დილას გადავამოწმე დავრეკე მაინც, რა ვიცი, იმიტომ რომ ჩავეწერე, რა ვიცი, როდის ერთი თვით ადრე შეიძლება ითქვას. და ეხა პატასა რომ მივალეს, იქნება საბოლოოდ ჩემი დამშვიდება, ანუ მაღელობდა რამდენიმე რაღაცა, მაღელობდა ის, რომ ბავშვისთვის არ მქონდა რაღაცები, ჩემთვის არ მქონდა რაღაცები და ექიმთან არ ვიყავი შეთანხმებული. ესე იგი, ბავშვისთვის ამ დღეებში უკვე ყველაფერი მექნება, რაც საჭიროა და ჩემთვისაც და ექიმთან ჯერ დღეს შესაბამისად ყველაფერი რაღაც ისე აეწყო. როდის ველოდები? მეუბნებიან სავარაუდო თარიღს 20-21 მაისს. არ ვიცი, ნახოთ. სავარაუდო თარიღზე უბრალოდ ბავშვები არ ჩდებიან ხოლმე. ან იქამდე, ან მერე, ან არ ვიცი, მოკლედ. ნახოთ. აი ასე. ასე შემოტკბილებო. ასეთი გამოვიდა ეს ვიდეო. რა ვიცი, თუ რამე კითხვები გაქვთ, კომენტარებში დაწერეთ, გიპასუხებთ. და თუ მაგალითად ცალკე ქალთა კონსულტაციაზე ან წამლებთან დამოკიდებულებაზე, ან რა ვიცი, რამეზე გაინტერესებთ ჩემი აზრი, ეგეც დაწერეთ კომენტარებში, გავაკეთოთ ცალკე ვიდეოები, იმიტომ რომ არის თემები, რომელზეც იმდენი უნდა ილაპარაკო, რომ ანუ რო გადავხვალ, თუნდაც ყובה ორსულობისას და ასე შემდეგ, ხო? ანუ იმ ხელა თემებია, რომ ამას ერთ ვიდეოში ვერანაირად ვერ ჩატარებ. აი ასე, ძალიან მიყვარხართ, კოტნით გეხვევით და დროებით გემშვიდობებით. ნახოთ დღეს რას მეტყვის პატა. თუმცა დარწმუნებული ვარ, იქიან გაბრწყინებული მო. კარგით, ნახოთ ის. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, არ დაგავიწყდეთ ლაიქი, იმიტომ რომ გულს უხარია, რომ შემოდიოთ და ვხედავთ თქვენს ლაიქებს. გამოიწერეთ არხი თუ აქამდე არ გამოიწერიათ და მე კიდე დროებით გემშვიდობებით. ხო და კიდე რომ მეკითხებიან ხოლმე ბავშვი რომ გეყოლება ვიდეოებს გადაიღებ თუ არა, რა თქმა უნდა გადავიღებ და ბავშვს გაჩვენებ თუ არა, რა თქმა უნდა გაჩვენებ. აბა ისე როგორ.